Kairoshi saprotesto akcija ძალადობაში გადაიზარდა დემონსტრანტები, რომლებიც იანვრის რევოლუციის მოწოდებით გამოდიან პრეზიდენტის სასახლეში შეიჭრნენ. Არმიასთან დაპირისპირებას 25 ადამიანი დაშავდა. Რეზიდენციასთან ხელისუფლებას ბარიკადები ჰქონდა აღმართული და პრეზიდენტის უსაფრთხოებას ტანკებით იცავდნენ. Მაგრამ რესპუბლიკურმა არმიამ ტერიტორია უკვე დატოვა. ოპოზიციის აქტივისტები პრეზიდენტ მუჰამედ მურსის უფლებამოსილების გაფართოებით არიან უკმაყოფილონი. Მასობრივი აქციის მონაწილეები ახალი კონსტიტუციის პროექტის გადახედვას და 15 დეკემბრისთვის დანიშნული რეფერენდუმის გადადებას მოითხოვენ.